მოგესალმებით მეგობრებო, განვაგრძობთ C# შესწავლას. დღეს ვაგრძელებთ, ასე ვთქვათ, დღეს გვექნება პრაქტიკული სახის მეცადინეობა და დავწერთ დავალებას, იმ საშინაო დავალებას, რომელიც მოგეცით ბოლოს და ეს შეეხებოდა switch case კონსტრუქციას და if else კონსტრუქციას. მოცემული გქონდათ დავალება, რომ უნდა დაგეწერათ სახში კონსოლური კალკულატორი, რომელიც შეასრულებდა სულ 4 ფუნქციას, ეს იქნებოდა მიმატება, გამოკლება, გამრავლება და გაყოფა. მოდი დავწეროთ ერთად ეს დავალება და ვნახოთ რა იქნება. სანამ დავიწყებთ, გეტყვით, რომ ჩვენს არხს დაემატა ჩვენი არხის ვიდეოს პლეილისტში დაემატა ახალი სექცია, ასე ვთქვათ, სადაც უფრო თეორიულ საკითხებს განვიხილავთ და თემა შეეხება ზოგად საკითხებს პროგრამირების შესახებ. პირველი ვიდეო დავდე, სადაც რამდენიმე სტატია მოგაწოდეთ. ამ სექციაში დავდებ ხოლმე ვიდეოებს, რომლებიც, ასე ვთქვათ, უფრო საინტერესო იქნება, უფრო წასაკითხი იქნება და საინტერესო იქნება თქვენთვის იმ მხრივ, რომ ზოგადი განათლებისათვის ამ სფეროში უფრო მომგებიანი იქნება. აქედან მოგაწოდეთ ამ სექციაში ნახავთ სტატიებს, აქტუალურ თემებს, ახალ რაღაცებს, რასაც ინტერნეტში მოვიძიებ ხოლმე, რადგან გარდა იმისა, რომ ასე ვთქვათ, მე მისმინოთ და ჩემგან აიღოთ რაღაც ცოდნა, აუცილებელია რომ თავადაც ეძიოთ ინტერნეტში და თავადაც მოძებნოთ რაღაც საინტერესო სტატიები თუ ჩანაწერები. აქედან გამომდინარე, რაღაც სტატიები მაქვს უკვე შეგროვებული და დაგეხმარებით, აქედან გამომდინარე თუ გადავალთ პლეილისტებში, ვნახავთ ესეთი ახალ პლეილისტს ზოგადად პროგრამირების შესახებ, ესე ქვია ჩემს პლეილისტს და რა ვიცი, გამოიწერეთ არხი, რომ მიიღოთ უკანასკნელი ინფორმაციები და უკანასკნელი, ასე ვთქვათ, ვიდეოები იმ თემაზე, რა თემაზე და ვსაუბრობთ. ახლა კი მოდი გადავიდეთ უშუალოდ საქმეზე და შევქმნათ, უბრალოდ გადავიდეთ იმ პროექტში, სადაც ვასრულებთ ხოლმე ჩვენ საშინაო დავალებებს. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენ უკვე შესრულებული გვაქვს 3 საშინაო დავალება და რომელიც დანაწილებულია ცალ-ცალკე პროექტებში, ამიტომ მოდი შევქმნათ კიდე ერთი პროექტი ამ ჩვენ solution-ისთვის console.net core, როგორც წინა შემთხვევაში ვაკეთებდი და ამას პროექტს დავაქვათ simple console calculator. შევქმნათ. კი ბატონო, აი გამოჩნდა პროგრამ CS-ი და ამ პროგრამ CS-ში წერთ ჩვენს კოდს. ანუ რა უნდა გააკეთოს ახლა ამ კალკულატორმა. ამ კალკულატორმა უნდა მიიღოს ორი რაღაც რიცხვი, პირობითად ავიღოთ, რომ იყოს int ტიპის რიცხვი და შემდეგ უნდა გამოუტანოთ კონსოლში მომხმარებელს, ასე ვთქვათ, ის ოპერაციები, რომლებიც ამ ორ რიცხვზე შესაძლებელია რომ მოხდეს. აქედან გამომდინარე აირჩევს ამ ოპერაციებს და ჩვენ ამ ოპერაციის შედეგად ამ ორი რიცხვის შედეგი უნდა დავაბრუნოთ კონსოლში. ვიცავთ, რომ მაქსიმალურად რამდენადაც შესაძლებელია ლამაზი აპლიკაცია დავწეროთ კონსოლ რამდენადაც ამას კონსოლის საშუალებას გვაძლევს. ლამაზი რა, გასაგები რომ იყოს. მოდი დავიწყოთ შევქმნათ პირველი ციფრი, რომელსაც აირჩევს მომხმარებელი და შემოიყვანს კონსოლში. int parse console readline ესე. შევქმნათ ეს ვიცით რა არის და როგორ არის. int second number შევქმნათ, რომელსაც იგივე დატოვის თუ არ იქნება. console readline. ესე. მოდი შევქმნათ ასევე string ტიპის. მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ, მოდი ჯერ რო გასაგები რო იყოს მომხმარებელს უთხრათ, რომ შემოიყვანა პირველი ციფრი. იმიტომ რომ კონსოლზე გაიხსნება და შავი ფანჯარა გაიხსნება, მან არ იცის რა უნდა გააკეთოს, ამიტომ გასაგები რო იყოს ყველაფერი და ყველასთვის. Enter first number. ესეთი რაღაცა დავუწეროთ. და
ხაზი გავუსვათ, რომ ამაზე იყოს ასე ვთქვათ ჩვენი კონსოლური აპლიკაცია. იგივე ვქნათ ამის შემთხვევაშიც უბრალოდ ვთქვათ, რომ second number-ი შემოიყვანე. აქ გავუსვათ ხაზი. მოდი გავუშვათ და ვნახოთ რა იქნება. როგორი იქნება. შემოიყვანა პირველი რიცხვი, შევიყვანე 8-იანი დავუშვათ, კი ბატონო. შემოიყვანა მეორე რიცხვი 2-იანი. ეხლა აქ უნდა გამოგვიტანოს ოპერაციები, რათა შევძლოთ ოპერაციების არჩევა. კონსოლში დავბეჭდოთ ესეთი რაღაცა. პლუსი, მინუსი, გამრავლება და გაყოფა. ანუ ამ ოპერაციებს შორის უნდა აირჩიოს მომხმარებელმა სასურველი ოპერაცია. შევქმნათ string ტიპის ცვლადი, მაგრამ სანამ ამას შევქმნით ესეთი კიდე ერთი write line დავწეროთ და choose the operation უთხრათ. ნუ გავუშვებთ, შევამოწმებთ, მერე თუ რამე არ მოგვეწონება შევასწოროთ. შევქმნათ string operation readers console read lines. ხო, რადგან string ტიპს ვიღებთ, აქ parse-ი აღარ გვჭირდება, ეს ვიცით. ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. არა, ესე ჯობია. აი, მოდი ვნახოთ. შევიყვანე პირველი რიცხვი, მეორე რიცხვი. მეუბნება რომ ამ ჩამოთვლილთაგან ავირჩიე ოპერაციები, ავირჩიე და უშვათ ეს და უნდა მოხდეს მერე რაღაც. და როდესაც ავირჩიე ასე ვთქვათ ამ ჩემს სასურველ ოპერაციას უნდა დაწეროს, დაბეჭდოს კონსოლმა რომ ასე ვთქვათ თუ ავირჩევ პლუს, ანუ პირველი რიცხვი უნდა გავუტოლოს მეორე რიცხვს. არა, როგორ ავირჩიო ახლა მე ანუ წინასწარ ხო არ ვიცი რომელ ოპერაციას აერჩევს პლუს, აერჩევს მინუს, გამრავლებას თუ გაყოფას. ამიტომ აქ გვჭირდება უკვე ჩვენი ლოგიკური კონსტრუქცია. ვიცით ლოგიკური კონსტრუქციები switch case-ი ან if else-ი. გითხარით ორივეთი გავაკეთოთ ხო? ამიტომ მოდი ჩვენც ორივეთი გავაკეთოთ, მაგრამ ჯერ გავაკეთოთ მოდი switch case-ით. და ვნახოთ როგორ კეთდება. დავწეროთ ჩვენი switch-ი. ფრთხილებში გადავწყვეტ operation. ესე default-ი არ გვინდა ჯერ. case პლუსის შემთხვევაში break ჩამოვწეროთ ყველა შესაძლო ვარიანტი. პლუსი, მინუსი, გამრავლება, გაყოფა. და გვინდა ერთი default-ი, თუ არც ერთში არ შევიდა, რა შვება მერე, ხო? default-ი გვინდა რომელიც გამოიტანს რომ incorrect operation. ანუ არასწორი ოპერაცია არის არჩეული. ანუ თუ დავუშვათ მე კლავიატურაზე აი ამ არც პლუს დავაწექი, არც მინუს, არც გამრავლებას, არც გაყოფას და უბრალოდ რაღაცა სხვა რაღაცას დავაწექი, ეს შემოვა default-ში და მეტყვის რომ არასწორი ოპერაცია აქვს არჩეულიო და გაჩერდება ჩემი პროგრამა. მოდი ახლა დავწეროთ რა უნდა მოხდეს იმ შემთხვევაში თუ დააჭერს პლუს. თუ დააჭერს პლუს, უნდა დავწეროთ ესეთი რაღაცა. დოლარის სიმბოლო დავსვათ და დავუწეროთ რომ first numbers plus second number-ი უდრის კი არა და აი ესე უდრის გარეთ first numbers plus second number. ანუ ვიცით ეს ტექნიკა გავიარეთ, ეს დოლარის სიმბოლოს ვუსვათ. და მოდი შევამოწმოთ როგორ მუშაობს პლუსი დაწერილიყო. ანუ შევიყვანა 5-იანი, ისევ შევიყვანა 5-იანი, ავირჩიე პლუსი, დავაწექი enter-ს და ხო, ეს არ მომწონს, 10 უდრისაც, ესე არ მინდოდა, შემეშალა. აქ გასასწორებელი გვაქვს. აქ დავწეროთ ესე first numbers plus second number-ი
აი ამას უკვე კაი უნდა იყოს. დავწეროთ 5-იანი, ისევ 5-იანი პლუსი და ესეთ რაღაცას გამოვიდა 5 + 5 უდრის 10. ნუ რატო გამოაქვს ეს ამაზე ვისაუბრეთ. First number-ი არის გამოაჩენს first number, second number-ი გამოაჩენს second numbers და მათ ჯამს აი აქ უკვე დაბეჭდავს შედეგს. ნუ ამ ტექნიკაზე აღარ გამომახვილ ყურადღებას, დოლარს როცა ვსვავდით და ისევ ბეჭდავდით ჩვენ strings. კი ბატონო, ეს დავწერეთ პლუსის შემთხვევაში. მოდი იგივე რაღაც ჩამოვაკოპიროთ, რომ დავზოგოთ და აქ დავწეროთ მინუსი. მე ეს ჩამოვიტანოთ და დავწეროთ გამრავლება. და იგივე დავწეროთ გაყოფას. როგორც ხედავთ, ეს დავალება გვეხმარება, რომ ასე ვთქვათ, რაცოდნაც მივიღეთ, ასე ვთქვათ, რაზეც ვისაუბრეთ უკვე, დანარჩენი უკვე 20 ვიდეოს განმავლობაში თუ რამდენი ვიდეოს ვიდეოს არ მახსოვს ზუსტად, იმ ვიდეოების განმავლობაში რაზეც ვისაუბრეთ, ასე ვთქვათ, ყველა ტექნიკა გამოვიყენეთ ამ კალკულატორის დაწერისას რა, ამიტომ არის ეს დავალება ძალიან კარგი, ანუ მონაცემების შემოყვანა და დაპარსვა, რა ვიცი, ოპერატორები, switch case-ი და რა ვიცი, ყველაფერი, რაზეც გქონდა საუბარი. ეს თემა მოიცავს. ნუ, რა ვიცი, გავუშვათ მოდი კიდე ერთხელ და შევამოწმოთ, რომ ყველაფერი მუშაობს. 10-იანი მივცეთ და უშოთ აქ 2-იანი მივცეთ, ხო? ავირჩიოთ მინუს სიმბოლო და დაწესვა 10 - 2 უდრის 800. კი ბატონო, ყველაფერი წესრიგში არის. მოდი ახლა ცოტა გავართულოთ და რაღაც საკითხებზე კიდევ ვისაუბროთ. ნუ ზოგადად სანამ გავაგრძელებთ, ერთი რაღაცაზე მინდა რომ გითხრათ და გამომახვილოთ ყურადღება. ანუ ზოგადად როცა ვაკეთებ პროგრამას, როცა ვქმნით რაიმე აპლიკაციას და ამ აპლიკაციას უწევთ რაღაც ფუნქციონალს, რომელიც ითვალისწინებს, რომ მომხმარებელმა თავისი ნებით უნდა გააკეთოს რაღაცა. ჩვენ ეს მომხმარებელი, ასე ვთქვათ, უნდა შევზღუდოთ, რაც შეიძლება მაქსიმალურად. ანუ კარგი არის, რომ მომხმარებელს მივცეთ თავისუფლება, მაგრამ ასე ვთქვათ, ზღვარს გადასული თავისუფლებაც არ ვარგა და ისეთი თავისუფლებაც არ უნდა მივცეთ, რომ ჩვენი პროგრამა, ასე ვთქვათ, გამოვიდეს წყობიდან. ამისთვის როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ? რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა მომხმარებელს ვერ გავაკონტროლებთ, რას გააკეთებს, მაგრამ ჩვენი პროგრამა ისეთნაირად უნდა იყოს, ასე ვთქვათ, მოწყობილი და დაგენერირებული, ზოგადად შექმნილი და პროექტებული, რომ მომხმარებელს კონდეს აი მინიმალური თავისუფლება იმ მხრივ, რომ ჩვენი პროგრამის, ასე ვთქვათ, წინასწარ გაწერილ სცენარს გადაუხვიოს. რას გულისხმობ, როცა ვამბობ ამაში? გავუშვათ მოდი და მაგალითის საფუძველზე უფრო გაგაგებინებ. ნუ დავუშვათ, თქვათ რომ შემოიყვანოს პირველი რიცხვი, შემოიყვანა 2-იანი, ხო? თქვათ რომ შემოიყვანოს მეორე რიცხვი, შემოიყვანა ისევ 2-იანი. ეუბნებით რომ აერჩიოს ოპერაცია და ნუ აქვს თავისუფლება, რომ ასე ვთქვათ, არ უნდა ამ ოპერაციის არჩევა და უნდა რომ რაღაცა დაწეროს, ხო, თავის სახელი დაწერა, ხო, რაღაცა დაწერა, არა აქვს მნიშვნელობა. გავუშვებ და იგებს რომ ოპერაცია შესრულებულია არასწორად. რადგან ჩვენ ეს სცენარი გავითვალისწინოთ default და შესაბამისად დავწერეთ default-ში გავწერეთ ესეთი მესიჯი, რომ თქვენს მიერ არჩეული ოპერაცია არასწორია. თუ ჩვენ ამ default-ს არ დავწერდით, დავაკომენტაროთ, ხო, დავუშვათ. control case city არის დაკომენტარება. ანუ control რა შუაშია ამ თემასთან, მაგრამ მაინც control k და c არის დაკომენტარება. და control k ut არის კომენტარის მოხსნა. ანუ აი ამ კლავიშების კომბინაციით ხდება კომენტარის დასმა. ანუ დავსვი კომენტარი, დავაჭირო control k-ის კომენტარის მოხსნა control ku არის. კაი, უნდა ამას დავანებოთ თავი გავიგეთ. ჩვენ თუ ამას დავაკომენტარებდით, ხო? და საერთოდ არ დაუწერდით default-ს. პრობლემა არ იქნებოდა.
გაიშვებოდა ჩვენი პროგრამა, აიღებდა პირველ რიცხვს, აიღებდა მეორე რიცხვს და რაღაცას დაწერდა. გავუშვებდით და ანუ გავუგებარ პოზიციაში აღმოჩნდებოდა, ხო? ანუ რაღაცა ხომ უნდა ქნას ამ ჩვენო პროგრამამ. შესაბამისად, აი ეს დეფოლტი ამისთვის არის საჭირო, რომ ასე ვთქვათ, ის თავისუფლება, რომ მან აირჩიოს აი ამ ოპერაციებიდან ერთ-ერთი რაღაცნაირად მაინც საზღვრებში არის მოქცეული, ხო? იმიტომ რომ იმანიც ის რომ თუ რაღაც სისულელეს დაწერს და არ დააკმაყოფილებს, ასე ვთქვათ, ის საზღვრები, რომლებსაც ჩვენ უწესებთ, რომ აი ეს 4 რაღაცა ამოირჩიე და სხვას თავი დაანებე და გაუშვებს, მას ეცოდინება, რომ ჩვენ ეს ასე ვთქვათ, ასეთი სცენარი გათვალისწინებული გვაქვს და ასე ვთქვათ, ამ მხრივ თავისუფლებას შეუზღუდავთ. შესაბამისად, ჩვენი პროგრამა ისევ იმუშავებს გამართულად და იმუშავებს, ასე ვთქვათ, როგორც საჭიროა. მაგრამ მოდი განვიხილოთ უარესი სიტუაცია. თუ გაუშვებს ეს ჩვენი მომხმარებელი ამ ჩვენ აპლიკაციას და პირველი იმის მაგალითად რიცხვი შემოიყვანოს, ადგება და თავის რაღაცას ჩაწერს, აი ესეც სისულელეს ჩაწერს. რა მოხდება ესეთ შემთხვევაში? რა მოხდება და მოხდება exception, ხო? გაცილებით უარესი ფორმატი, ვიდრე წინა შემთხვევაში ხდებოდა. წინა შემთხვევაში თუ მაინც ახლა switch case-ი ჩუმად შეატარებდა ამას, ეხლა ხდება exception და შუაში ითიშება პროგრამა. ჩვენ ასე ვთქვათ. ანუ ესეთი სცენარები, ესეთი პოტენციური სცენარები აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ მაშინ, როდესაც წერთ ჩვენ პროგრამას. წინა შემთხვევაში ჩვენს პროგრამას ფასი არ ექნება. აქედან გამომდინარე ჩვენ ვიცით როგორ ვებრძოლოთ exception-ებს და მოდი და ეს ჩვენი მნიშვნელობა ავიყვანოთ try catch ბლოკში. ხო ვიცით try catch-ი რა არის, ვინც არ იცის რა არის try catch-ი, აუცილებლად უყურეთ წინა ვიდეოებს, სადაც მე ხსნი დეტალურად try catch-ის მნიშვნელობა. ავიყვანოთ try catch ბლოკში control k s თუ დააწვევით, ასე ვთქვათ, გამოგიჩენთ აქ პოტენციურ საშუალებებს, რაც შეიძლება მოვაქციოთ ეს ჩვენი კოდი, Visual Studio გვეხმარება და თუ დავწერთ აქ try-ს და დავაწვევით tabs, ხედავთ რომ try catch-ი ავიდა ეს ჩვენი ასე ვთქვათ, ჩაჯდა ეს ჩვენი კოდი. catch-ში throw დავუშალოთ და დავწეროთ უბრალოდ console write line please enter the number type. Please enter the number. უბრალოდ ეს. ანუ შემოიყვანე რიცხვი. ანუ ეს სცენარიც გავითვალისწინეთ. იგივე შეიძლება მოხდეს მეორე რიცხვისთვისაც, ხო? ანუ იგივე შეიძლება რიცხვი კი არ შემოიყვანოს ადგილს და რაღაც ტექსტი ჩაწეროს, ხო? ამიტომ exception-ისგან რომ თავი დავიზღვიოთ, ესეც იგივენაირად ავიყვანოთ try catch ბლოკში. და ახაც იგივე მესიჯი გამოვიტანოთ. კი ბატონო, ესენი გავაკეთეთ, მაგრამ ეხლა ნახე ქვევით აწითლებს. რატო აწითლებს ახლა ქვევით? რა უნდა? გავხსნათ, მოდი 16 ერორი ამომიყარა, ხო? The first number and the second number does not exist in the current context. რას გვეუბნება ახლა ეს? ანუ ეს გვეუბნება, რომ აი ეს switch case კონსტრუქცია ვერ ხედავს აი ამ first numbers და second numbers, რომელიც იმ ცვლადებს, რომლებიც ჩვენ გამოვაცხადეთ. მოდი ახლა დავფიქრდეთ, რატო ვერ ხედავს. ვერ ხედავს, იმიტომ რომ აი ეს first number-იც და ეს second number-იც try catch-ის შიგნით არის გამოცხადებული. შესაბამისად, თუ რაიმე გამოცხადებული არის არა, ასე ვთქვათ, აი ამ main-ის scope-ებში, არამედ რაღაცაში შიგნით, ამ შემთხვევაში ეს try catch-ი ცხადდება და აი ამ ცვლადის სიცოცხლის უნარიანობა მთავრდება აი ამ try catch-ის საზღვრებში. შესაბამისად, ვერავინ ვერ ხედავს აი ამ ცვლადს, აი ამ try კონსტრუქციის გარეთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაც ჩავატაროთ. ავიღოთ ეს first number-ი, ავიტანოთ ზევით, გამოვაცხადოთ გარეთ, ანუ ამ try catch-ის გარეთ, მივანიჭოთ მას მნიშვნელობა 0, მაგალითად რაიმე მნიშვნელობა ხომ უნდა მივანიჭოთ. შეგვიძლია არც მივანიჭოთ, მაგრამ warning-ი იქნება, ამიტომ მოდი მივანიჭოთ default-ად 0, ხო? კი ბატონო, მივანიჭოთ და აი აქ int-ი წავუშალოთ. რადგან ინიციალიზება ხდება, როგორც ვისწავლეთ, ჩვენ ცვლადების ინიციალიზებაზე გქონდა პირველი ლექციაზე გქონდა საუბარი ამის შესახებ. როგორც ვიცით,
შეგვიძლია ცვლადი გამოვაცხადოთ ზევით, მაგრამ შეგვიძლია მნიშვნელობა მივანიჭოთ ქვევით. გავაკეთოთ და ყოველჯერზე ინტის მიწერა აღარ ჭირდება. ხო, ერთხელ გამოცხადდება ინტით, იცის ამან რომ უკვე first number ტიპი ინტია, აქედან გამომდინარე პრობლემა არ იქნება იმუშავებს. აი როგორც ხედავთ, წეგან 16 ერორი გქონდა, ეხლა 8 წელი ერორი გვაქვს. ანუ განახელოთ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ იგივე უნდა გავაკეთოთ second number-ის შემთხვევაშიც. ეს ინტი წავშალოთ, გამოვაცხადოთ second number-იც, რომელიც იქნება 0-ის ტოლი. აი, всё, no issues found. გასწორდა ჩვენი ერორები. მოდი ვნახოთ ეხლა რა იქნება. თუ ჩვენ გავუშვებთ ჩვენ პროგრამას, თუ ჩავწერთ რიცხვებს ჩვეულებრივად და სცენარის მიხედვით გავუყვებით, კი ბატონო, როგორც მუშაობდა, ისე იმუშავებს. პრობლემა არ იქნება. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ასე ვთქვათ, პირველ ნომრად რაღაც სისულელეს დავწერთ და არ დავწერთ რიცხვით მონაცემს და ისე გავუშვებთ, აი უკვე დაგვიწერს. თქო, შეიყვანოთ რიცხვითი ტიპის მონაცემი. თუ დავუშვებთ მეორეჯერაც დავწერთ რაღაც სისულელეს, ისე გვიწერს errors, რომ თქო, შეიყვანოთ მონაცემი და შესაბამისად ესეთი ტიპის ეს ვერ იმუშავებს. თუ ასე ვთქვათ, გადავალთ ბოლოში 0-ს დაუმატებს 0-ს და შედეგად მიიღებს 0-ს, იმიტომ რომ თუ აქ რიცხვი არ შემოვა, ეს ჩათვლის, რომ დეფაულტად ამ first number-ის მნიშვნელობა არის 0, რადგან ჩვენ აქ 0-იანი გავუწერეთ. აქედან გამომდინარე პრობლემაც არ იქნება ყოველგვარი exception-ისა და ზედმეტი იმის გარეშე ჩაამთავროს, ზედმეტი გართულებების გარეშე ჩაამთავრებს ეს ჩვენი პროგრამა მუშაობას და შუაში არ გაწყდება. ეს მინდოდა რომ მეჩვენებინა, რომ აი ამ ტიპის მიდგომები, როცა ვქმნით ჩვენ პროგრამას, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ყველანაირი სცენარი, ყველანაირი პოტენციური განვითარება, რომელიც კი შეიძლება ჩვენ პროგრამას ჰქონდეს. მოდი ახლა გავაგრძელოთ და if-else კონსტრუქციის გამოყენებით დავწეროთ ეს ჩვენი ლოგიკა, ანუ switch case-ის მაგალითად გამოვიყენოთ if-else. მოდი ჩვენი switch კონსტრუქცია პირდაპირ გადავაკეთოთ if-ად და ვნახოთ როგორ გამოვა. switch-ი გადავაკეთოთ if-ად. ნუ ეს უნდა გააწითლოს ყველაფერი, მაგრამ ამას დავალებოთ თავი. მოდი მივხვდეთ ამას. პარამეტრს, რომელსაც if-ი იღებს. ნუ ჩვენ switch-ს გადავცემთ პირდაპირ string ტიპის ცვლად operation. if-ი პირდაპირ string-ს ვერ მიიღებს, ამიტომ მას უნდა მივცეთ რაღაც პირობა. მოდი დავწერთ თუ ოპერაცია უდრის პლუს. ასეთ შემთხვევაში რა მოხდეს? ასეთ შემთხვევაში დაიწეროს ეს console write line, ანუ პლუსის შესაბამისი პირობა. ანუ if-ში case-ი და break-ი არ გვჭირდება, აქედან გამომდინარე ეს წავშალოთ და აი ეს if-ის scope-ი ამოვიტანოთ ზევით. კი ბატონო. else if-ი დავწეროთ შემდეგ. რა მოხდება else if-ის შემთხვევაში? თუ ოპერაცია უდრის მინუს, ესენი წავუშალოთ, მაშინ დაიწეროს ესეთი რაღაც. მოდი ბრჭყალებს საერთოდ წავუშვი, რადგან ერთ ხაზზე ვწერთ if-ს და ამიტომ შეგვიძლია მსგავსი რაღაცა გავაკეთოთ. იგივე გავაკეთოთ ამის შემთხვევაშიც. else if operation უდრის გამრავლების ნიშანს, მოხდეს ეს. იგივე ვქნათ აქაც. else if operation უდრის გაყოფის ნიშანს, მოხდეს ეს. ნუ break-ი წავშალოთ. აი ესე გამოვიდა, ეს ჩაიწერება ჩვენი კონსტრუქცია if-else-ის გამოყენებით. ნუ default-ის მაგივრად გადავაკეთოთ და დავწეროთ else, ანუ სხვა შემთხვევაში მოხდეს აი ეს. ანუ console write line incorrect operation. ზედა ნაწილი არ გადავაკეთე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზედა ნაწილში, ასე ვთქვათ, პირობების მიღების ნაწილში და ოპერატორის არჩევის ნაწილში ყველაფერი კარგად არის. და ყველაფერი სწორად მუშაობს. მოდი გავუშვათ და ვნახოთ. გავუშვათ, მივცეთ პირველი ციფრი, მივცეთ მეორე ციფრი, მივცეთ პლუს ნიშანი და დავწერთ 5 + 5 უდრის 10. მივცეთ პირველი ციფრი,
მეორე ციფრი დავუშვათ გაყოფის ნიშანი და 10 გაყოფილი 2-ზე უდრის 5-ს. კი ბატონო, მუშაობს ისე როგორც უნდა მუშაობდეს. აი ესე მარტივად ავდექით და გადავაკეთეთ ჩვენი switch case კონსტრუქცია if else კონსტრუქციად. როგორც ვიცი ძალიან გავს ერთმანეთს. მოდი ბარემ ასე ვთქვათ ჩვენს ნამუშევარს საბოლოოდ დავასრულოთ და ვიცით ჩვენ თავიდან ვისაუბრეთ კომენტარების მნიშვნელობის შესახებ, რომ აუცილებელი არ არის შეიძლება, მაგრამ საკმაოდ საჭიროა, რომ ჩვენი კოდი იყოს დაკომენტარებული. შესაბამისად, მოდი ჩვენი კომენტარები დავსვათ ჩვენი კომენტარები. პირველი ანუ ასე ვთქვათ, აი ამ try catch-ის ზევით დავსვათ ესეთი კომენტარი პირველი მონაცემის მიღება. მეორე try catch-ის ზევით დავსვათ მეორე მონაცემის მიღება. ეს იყოს პირველი მონაცემი, ვიცით? პირველი მონაცემი. ეს არის მეორე მონაცემი. კი ბატონო. აქ ხდება ოპერაციის არჩევა და აქ ხდება უკვე თავად რეალიზაცია. კი ბატონო. ეს უნდა დაგეწერათ ეს მოცემული საშინაო დავალება. მოდ დღეისთვის სულ ეს იყო. დავასრულოთ დღეს. იმედია საინტერესო ლექცია გამოვიდა და ახალი გაიგეთ. მოგეთ გემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე.